ლადო ასათიანი, 4 უსათაურო. რად გაიფურჩქნე წინანდლის ვარდო, რა დააკვნესე ლერწამის ღერი, დარდივარ მარტო, დავდივარ მარტო, და ეთიმ კურჯის ბაიაც მღერი, წყალში ვდგავარ და ცეცხლი მიგიდია. გთხოვთ არ გაიგოთ სხვანაირ სახით, ეს გახუმრება და ეს ბარათი, მე მინდა თქვენთან დავიდგა სახლი, და მთაწმინდაზე დავრჩე მარადის, რომ შთაგონებით მთვრალი და ხელი, მღეროდე თქვენი ტრფობის თილისმით, თქვენ მოიეღეროთ ჯეირნის ყელი და გიყურებდეთ მთელი თბილის. მიმატოვე და მალულად ახლა ვეღარ გხვდები, ნაფიქრალით და ფარულან საქართველოს მთები. როგორც სწრაფად წამიხვედი, სიტყვაც კი ვერ გითხა, შენს უნაზე ზახილს ველ, ჩემო კარგო დითხანს. უმზერ მეტეხს, ნარიყალას, შენ კი ვეღარ ხედა, გაიღვიძე ჩემო ყველა, ჩემო სულის ერთა, ძველებურად, ჩვენებურად, ჩავუაროთ ისანს, კაცი ვარ და ქუდი მხურავს, ქართველს შეუშიშარს, მიმატოვე და მალულად, ახლა ვეღარ გხვდები, ნაფიქრალით და ფარულან საქართველოს მთები. ამის ქმარი სარდაფში მოკვდა, ასე იტყვიან შენზე ქალები, და შენც ასეთი ნაზი და კოხტა, სიყვარულს ვერსად დაემალები. ამისი ქმარი ღვინოში მოკვდა, ასე იტყვიან შენზე ლოთები, და შენც ასეთი ნაზი და კოხტა, ახალ სიყვარულს დაელოდები. ამ კაცის ცოლმა სხვა შეიყვარა, ასე იტყვიან ჩემზე ბიჭები, გამიხსენებენ როგორც ნიკალას და თბილ სამარეს დააბიჭებენ.